კვლავ მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებ ჩვენს პროექტს უმერის ვიდეო მიმოხილვები. ჩვენი შემდეგი სტუმარი არის Sony Ericsson Live with Walkman, ესეთი smartphone, რომელიც არის მუსიკალური ტელეფონი, ანუ აქვს Walkman-ის სხვადასხვა ფუნქცია. ჩვენ Excel-ში არ შეგიძლიათ ეს ტელეფონი შეძინოთ არამარტო თეთრი, არამედ შავი ფერისაც, თუმცა ამჯერად არ ქონა მაღაზიაში გაყიდვაში და სწორედ თეთრ ფერზე უნდა ვისაუბროთ დღეს. სანამ ტელეფონზე გადავალ, აუცილებლად განვიხილოთ რამყობა მას კომპლექტში. შეგახსენოთ, რომ ტელეფონთან ახლავს 2 გიგაბაიტიანი ჩიპი, ასევე არის USB კაბელი. ასევე არის ყურსასმენები, რომელიც გამოიყურება შემდეგენერად, არ აქვს რეზინის თავი, თუმცა საკმაოდ მოსახერხებელი იქნება ეს ესარწმუნებული, ვინაიდან Walkman-ის ტიპის ტელეფონები საერთოდ კარგი ყურსასმენებით გამოდის და არა მარტო Walkman-ის, არამედ Sony-ის, Sony-Ericsson-ის ზოგადად კარგი ყურსასმენები აქვს და ასევე აქვს დამტენი, რომელსაც დაჭირდება შემდგომში გადამყვანი, თუმცა ამას აუცილებლად მიიღებთ ჩვენ მაღაზიაში საჩუქრად, თუ შეიძლება. Ну, კომპლექტაციაზე პრინციპში სულ ეს იყო, USB დაჩავდება უკან. უშუალოდ ტელეფონს რა შეეხება, Sony Ericsson-მა იგი გამოუშვა 2011 წლის ოქტომბერში. ესეთი unlock, ანუ აქედან ხდება ტელეფონის ეკრანის ბლოკის მოხსნა. ეკრანის გაფართოება შედგენ 320x480 პიქსელს, ხოლო ზომა არის 3.2 დიუმი. ტელეფონს თავისი შიდა მეხსიერება გააჩნია 320 მეგაბაიტი, ოპერატიული მეხსიერება გააჩნია 512 მეგაბაიტი. შეგიძლიათ ტელეფონის მეხსიერება გაზარდოთ 32 გიგაბაიტამდე micro SD ტიპის ბარათის დახმარებით. ტელეფონს გააჩნია 5 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელსაც შეუძლია გადაიღოს HD, ანუ მაღალი გაფართოების ვიდეოები, ასევე აქვს განათება. ტელეფონი მუშაობს Android-ის 2.3 ვერსიაზე, თუმცა როგორც ოფიციალური წყაროები უწყებია, ეს ტელეფონი აუცილებლად მიიღებს 4.0, ანუ Ice Cream Sandwich ვერსიას. ტელეფონს გააჩნია 1 GHz-იანი პროცესორი, 1200 მილიამპერიანი ბატარეა, რომელიც ძლებს დაახლოებით 17 საათი საუბრის რეჟიმში და 428 საათი ლოდინის რეჟიმში. ასევე ტელეფონი არის აღჭურული ყველა იმ ფუნქციით, რომელიც გააჩნია თანამედროვე smartphone-ებს. უნდა აღნიშნოს, რომ ტელეფონის მონაცემებით იგი ბევრ თანამედროვე საკმაოდ მაღალფასიან smartphone-ს უტოლდება, იგივე 5 მეგაპიქსელიანი კამერა, იგივე 1 GHz-იანი პროცესორი, ოპერატიული მეხსიერება 512 მეგაბაიტი, კამერით და ასე შემდეგ. ტელეფონზე აყენია Sony Ericsson-ის სპეციალური ინტერფეისი, რომელიც ოდნავ განსხვავებულ ფერებში არის ამჯერად გადაწყვეტილი, სწორედ იმიტომ, რომ გაუსვას მის ხაზი იმას, რომ ეს ტელეფონი არის Walkman-ის ტიპის ტელეფონი. მთავარი გვერდი გამოიყურება შემდეგენერად, აქ განლაგებული არის Google-ის სწრაფი ძებნა, საათი, კალენდარი და 4 მენიუ, რომელიც განლაგებული არის ტელეფონის ეკრანის გარშემო. ნუ პრინციპში სანამ ინტერფეისზე ვისაუბროთ, თავისუფლად უნდა ვისაუბროთ ტელეფონის დიზაინში შემადგენელ ნაწილებზე. ტელეფონს მარცხენა მხარეს აქვს micro USB პორტი, მარჯვენა მხარეს აქვს ხმის ამწევი და დამწევი ღილაკები და ასევე რაც ყველას გაახარებს, აქვს სპეციალური ღილაკი ფოტოაპარატისთვის, ანუ აქედან ხდება ფოტოაპარატის ჩართვა და შემდეგ სურათების გადაღება. ზედამხარეს აქვს Walkman, ესეთი სპეციალური ღილაკი, საიდან შევდივართ media player-ში და ტელეფონის ჩამრთვილი, ასევე ეკრანის ბლოკის მოხსნელი და დამტები ღილაკი. წინ აქვს 2 სენსორული ღილაკი და ერთი მთავარი მენიუს, ანუ home button, ესე ეძახიან ამას, ქართული გამარტება სამწუხაროდ არ ვიცი. მარტივად შევდივართ მენიუში. რაც შეეხება აპლიკაციების მენიუს, იგი გამოიყურება სწორედ ესე. ალბათ Sony Ericsson-თან ვისაც ქონია შეხება, ყველა იცნობს ამ აპლიკაციების მენიუს. აქ არის Android-ის სხვადასხვა პროგრამა განლაგებული, ასევე არის რამოდენიმე თამაში, რომელთაც შეგიძლიათ შემდგომში გაერთოთ. ესე გამოიყურება პროგრამა. ახლა გადავდივართ რეჟიმში, საიდანაც ხდება ტელეფონიდან აპლიკაციების ამოშლა, ესე ხდება ანიმირებულად მოძრაობენ, შეგვიძლია წავშალოთ, თუმცა მე რა თქმა უნდა არ წავშლი. აქ შეგვიძლია დავალოგოთ თქვათ აპლიკაციები ალფავიტის მიხედვით, ხშირად გამოყენების მიხედვით და ახლად თქვათ დაინსტალირებული აპლიკაციები, რომ გამოჩნდეს თავდაპირველად. დაუბრუნდეთ Tower Quest, Tower Quest-ზე ეკრანის 4-ვე კუთხეში არის სხვადასხვა აპლიკაცია. აქ არის მესიჯების აპლიკაცია, აქ არის კონტაქტების აპლიკაცია, აქ არის აპლიკაცია, სადაც ხორციელდება ზარები. უნდა აღნიშნოს, რომ ტელეფონს გააჩნია უკანა მხარეს 2 ცალი სპიკერი, ერთი აქეთ, ერთი აქეთ, რის საშუალებითაც
ტელეფონს აქვს საკმაოდ დიდი ხმა და ასევე სტერეო ხმა. ხოლო ზედა მხარეს განლაგებული არის ესე თქვათ მედია აპლიკაციები, აქ არის Walkman სპეციალური აპლიკაცია, რომლიდანაც შეგიძლიათ დაუკრათ თქვენი საყვარელი მუსიკა. Მუსიკალურ დამკვირვებელს აქვს როგორც ჩვეულებრივი სტანდარტული პარამეტრები, საიდანაც შეგიძლიათ გააქტიუროთ X-Loud ესეთი პარამეტრი, რომელიც აძლევს თქვენს ტელეფონზე იმის საშუალებას, რომ მიიღოთ უკეთესი ხმა, ასევე სხვადასხვა პარამეტრები. აქვე პარამეტრებიდან შეგვიძლია შევცვალოთ ტელეფონის ეკვალაიზერი, ანუ გადავიყვანოთ სხვადასხვა რეჟიმებში ტელეფონის მედია ფაილის მიხედვით. Das ist schon gut. Ciao, ciao, Romeli. Ach, sag mal, die Subta, da kann ich mal. Das Stereodynamik, Stereo-Speaker, ist ja auch schon ein bisschen, Italien kann ich mal ausminuten. Ma, ich denke, dass die Manager, File Manager, ich sage dann, dass ich gut liebe, dass ich mein Release-Album ist an, du schaust, Track, bis mich da bitte, wie baut, du kannst schon ein bisschen was über das Simgera, da kann ich schon, ich gehe, ich habe Rogost, was Kurses mit Skyrim, ich habe Kurses mit. Mehr Parameter bis Menü, Wi-Fi, გამოვიდა კლავიატურა, რომელიც ვერტიკალურ რეჟიმში არის ესეთი, ხოლო თუ გადმოატრიალებთ, იშლება მთელ ეკრანზე. ეკრანის ზომის მიუხედავად ძალიან ადვილად შეგვიძლია უკრიბოთ ტექსტი. Და დავკავშიროთ ტელეფონი უკაბელო ქსელს, Wi-Fi-ს და გამოცადოთ მისი ბრაუზერი. Შედიოთ აპლიკაციების მენიუში, ვრთავ ბრაუზერს. Та стандартულად პირველი რა თქმა უნდა შევალ მე ზუმერის ვებგვერდზე. ტელეფონის კლავიატურა როდესაც იმყოფება ვერტიკალურ რეჟიმში, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ საკმაოდ დაპატარებული არის სასოები ასაკრეფად, არს ეს არ არის ესე, ძალიან ადვილად იკრიფება ტექსტი და გავაშვით საიტი, რომელიც პრინციპში თვალის დახამხმებაში ჩაიჭვირთ. 2.3 ვერსია საკუთ კარგი ბრაუზერი აქვს, აქვე მუშაობს მულტიტაჩი და ტელეფონის მონაცემები მსაშულებს გვაძლევს, რომ ყოველგვარი შეფერხების გარეშე იმუშაოს საიტმა და შესრულდეს ყველა ოპერაცია. Აქვს ასევე Adobe Flash-ის მხარდაჭერა და ასევე აქვს Java-ს მხარდაჭერა. თავად ხედავთ, რომ აქ სხვადასხვა Java ოპერაციები შესანიშნავად ხორციელდება. Აქვე არის სპეციალური განყოფილება, საიდანაც ხდება ზუმის მოხდენა, ანუ პლუსი შეგვიძლიათ მინუს დავაჭიროთ და გამოვალთ უკვე. Საკმაოდ კარგი არის, ანუ ძალიან კარგი ბრაუზერი აქვს, მე ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან მომწონს. შედარებით იაფიან ტელეფონებში, ტელეფონებს არ აქვთ ხოლმე ესეთი კარგი ბრაუზერი, მაგრამ Live with Walkman-ის ბრაუზერმა შეიძლება ითქვას, რომ კარგად გაართვა თავი. Ახლა შევდივარ YouTube-ის აპლიკაციაში, ჩავრთავ გადავიყვან ტელეფონს მაღალი გაფართოების რეჟიმში და ჩავრთავ რომელიმე HD ვიდეოს. აქ ტელეფონი თავად თავაზობს თუ რას უყურო, მაგრამ ამორჩი რომელიმე საკიდან. ტელეფონს აქვს ძალიან დიდი ხმა. Videos თავად შედავდა შესანიშნავად გამოიყურება, მე ხა ჩაუწერ ვინაიდან. ჩემი ხმაც აღარ მესმის. Video შესანიშნავად გამოიყურება, ყოველგვარი შეფერხების გარეშე მიმდინარეობს ვიდეოს დაკვრა. მიუხედავად იმისა, რომ ტელეფონის ეკრანი საკმაოდ პატარა, შესანიშნავად ჩანს ვიდეოც ამ ეკრანზე. აქ არის სხვადასხვა ვიდჟეტი, რომელიც შეგიძლიათ დაამატოთ, შეგიძლიათ წაშალოთ, თქვათ რომელიმე თუ არ მოგწონს, ასევე გამოიტანოთ თქვენთვის საყვარელი ვიდჟეტი პირდაპირ მთავარ ეკრანზე, გალერეაში. Და გალერეა გამოიყურება სწორედ ესე, აქ არის სხვადასხვა სურათი. შეგიძლიათ ორთი სახმარებით გაადიდოთ და აპატარაოთ. გამოხვიდეთ, გადახვიდეთ სურათიდან სურათზე ძალიან მარტივად, ისე რომ ტელეფონი საერთოდ ვერ გრძნობს, რომ რაიმე არის ჩართული ძალიან სწრაფად ახლდეს ყოველთვის. Აქ არის სახაც ვიდეო ჩაწერილი, რომელიც ვიპოვე. Ну, в принципе,
დღეისთვის სულ ეს იყო ამ ტელეფონზე. ჩვენი სტუმარი იყო ტელეფონი Sony-Ericsson Live with Walkman, რომელსაც გააჩნია სპეციალური მუსიკალური ფუნქციები. Walkman-ის დახმარებით შეგიძლიათ მიიღოთ შესანიშნავი ხმა. Double budget-იან ტელეფონად ითვლება პრინციპში ეს მოდელი, მაგრამ საკმაოდ კარგი მონაცემები აქვს, საკმაოდ სწრაფი ბრაუზერი აქვს, შესანიშნავი მენიუ აქვს. ძალიან ლამაზი ინტერფეისი. დღესთვის სულ ეს იყო ჩვენი სტუმარი იყო Live with Walkman-ის Sony-Ericsson-ის მოდელი. ამით გემშვიდობებით, მომოდი შეხვედრამდე.